საღამომ შვიდობა ისე მეგობრებო მოკლედ ისეთი მაგარი კითხვა რომ დამისვეს ეხლა რო არ უპასუხო ხო ისე არ შეიძლება რა ვერ დავდობებ ამ კითხვაზე ესე ვერა ერთი წუთით მატილდა აქ ვარ ზედიკო ბავშვები ერთი სიტყვით თამარ თქვენ თუ შეიძლება აგვიხსენით უფალი რომ გვეუბნება აჰა მე თქვენთან ვარ ყოველთა დღე და ანუ ქრისტეს არ დაუტოვებიათ შეიძლება იმარხულოს მათმა ვისთანაც მეფე არის აგვიხსენით საჭიროა მარხვა მადლობა წინასწარ ცოდებზე სინანული რომ საჭიროა და აუცილებელი ეს გასაგებია ფუ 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 ესე იგი მოკლედ მეგობრებო ძალიან ადვილი და ძალიან კარგად გასაცემი კითხვა არის უყურეთ ნახე რა შეა საქმე როდესაც ქრისტე გვეუბნება ჩვენ რომ თავის მოწაფეებს რომ ეუბნება რომ შეიძლება ო იმარხულოს იმ ადამიანმა ვისთანაც მეფე არის ო მეფე თვითონ ხო ანუ თავის თავზე გულისხმობს რა ასიცით რომ ვისთანაც ქრისტე არის იმ ადამიანმა როგორ შეიძლება იმარხულოს აი ნახეთ რა თქვა იცით ადამიანი რომელშიც გაიგვიცებს ქრისტე მატილდა აქ ვარ დედიკო რატო ტირი ხარ ადამიანში რომელშიც ქრისტე გაიღვიძებს და რომელშიც უკვე ქრისტეა ის უკვე გაწმენდილია და განწმენდილია და მას მარხვა აღარ ჭირდება მან უკვე გაიარა მარხვაც და ყველა გამოცდაც მოგესალმებით მეგობრებო მე ვარ თამარი როგორც უკვე მიცნობთ და გავეცი კითხვას პასუხი აქედან გამომდინარე მარხვა რომელზეც ესეთი საუბარი არის გინც ხორციელი გინც სულიერ და გინც ყველანაირი ადამიანი რომელიც ქრისტეში გაერთიანდება ის უკვე გაწმენდილია მან უკვე გაიარა ყველა მარხვა და მან უკვე გაწმინდა თავისი ხორცი და აღარ სწოდავს ამიტომ ეკითხება ქრისტე თავის მოწაფეებს განა შეიძლება იმ ადამიანში რომელიც უკვე მეფია იმარხულოს მან როგორ არ შეიძლება, მაგრამ რაღა უნდა იმარხულოს, არაფერი აღარ აქვს ამარხულო, უკვე გაწმენდილია. ხდებით? ამიტომ, როდესაც ჩვენ ვხვდები გვეუბნებიან თქვენ რა ქრისტეს ადარებთ თავს, ქრისტე გვეუბნება მომბაცეთ და გახდით ვითარცა მე ქრისტე ვარო, ხო? და ჩვენ თუ ქრისტე გავხდებით, ანუ ქრისტეში მივბაცავთ და მისნაირ წმინდა გავხდებით და მისნაირად გავივლით იმ ყველა საფეხურს, ხო? აბა მაშინ მარხვა ვისთვის რა იქნება ქრისტეს რა შეჭirdებოდა მარხვა ხო ხო მიმიხვდით ძალიან ადვილი პასუხია იმიტომ რომ ადვილად გასაგებიც არის რას ამბობს ქრისტე ამ შემთხვევაში თუ კი ადამიანმა გაიარა მისი ეტაპები მე ვერ გეტყვით ახლა რომ ადამიანი ვერ მიახსენს ქრისტეს levels საფეხურს იმიტომ რომ ქრისტე დაგვიპარა რომ შენ შეძლებო ჩემზე მეცაც შეძლებო თუ ქრისტემ დაგვიპარა მე როგორ ვთქვა რომ არ ვერ შევძლებთ ამიტომ ყველას გეუბნებით დაუჯერეთ ქრისტეს ნუ რავის უნდა დაუჯერებ ნურც მე და ნურც სხვას ქრისტეს დაუჯერეთ ოხ ჩემი გოგო მეძახი დედიკო აქ ვარ დედიკო რა ხდება მარიამ აქ ვარ ხო ხომ გასაგებია ყველაფერი გასაგებია ყველაფერი გასაგებია თუ კი ადამიანი ქრისტეს მოუსმენს მატილდა აქ ვარ იქით ოთახში ვარ ლაივს ვაწერ ხო ოკეი. კითხვები ხომ არ გაქვთ? ყველას მოგესალმებით, ნონა, თამარ, ყველას მოგესალმებით. თუ კითხვები გაქვთ, მეგობრებო, გისმენთ. ცოდებზე სინანული რომ საჭიროა და აუცილებელი ეს გასაგებია. ეხლა ამ სინანულზეც გეტყვით რა, უცბად 1-2 სიტყვით. ეხლა უყურე ადამიანი რომელიც სინანულში რჩება, ვერასდროს ვერ განიკურნება. თუ კი სინანული გაქვს, შენ უნდა ის მოინანიო და ვსო გავუშვა. შენ თუ რჩები სულ სინანულში, იცოდე რომ ბოროც ემსახურები. ანუ ამიტომ თუ თქვენ სინანულია თქვენს გულში და შემოვიდა სინანული, ხო? უნდა ეცადო ყველანაირი ხერხი მოძებნო იმისათვის რომ ეს სინანული გარდაქნა სიხარულში ანუ სიხარულში იმიტომ რომ გეპატია იმიტომ რომ ღმერთი ყველაფერს პატიოს შენ თუ სინანულით მოინანიებ და შემდეგ ისევ გააგრძელო გზა არ დარჩ ანუ შენ თუ სინანულში დარჩები ესე იგი შენ გაიჭედე სადღაც რომელიღაცა იმაში
წერტილში. ნახეთ, აი რაზე იყო იცით, აი სოფია ხო იყო ღვთისქმნილება. Და ღვთისქმნილებამ დაუშვა შეცდომა და თავისი ამბიციით, ღმერთის დაუკითხავად დაიწყო თავისი ქმნილებების შექმნა და ისეთი საზღარი ქმნილება გამოუვიდა გველის ტანით და ლომის თავით, რომ შერცხვა, ისე შერცხვა, რომ იცოდა, რომ ის უკან ვეღარ დააბრუნებდა, ანუ თავის შექმნისა, თავის შვილს ვეღარ მოკლავდა, ანუ ვეღარ გაანადგურებდა და ვეღარ გააქრობდა. Da, იმდენად შერცხვა თავისი ქმნილების, რომ სინანულში ჩავარდა და იმდენი ხანი იყო სინანულში, ღმერთმა ეს ღმერთს რომ მიუვიდა თავისი ამ სოფიას სინანული, ის შეიყვარა და დაბადია. Ანუ სინანული ცუდი არ არის, მაგრამ სინანულში დარჩენა არახთიურია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი პატიობს ჩვენ ყოველთვის. აი ამას ველ დაველოდოთ ამ მომენტს, რომ აი ჩვენ რომ სინანული გვაქვს რაღაცის, იმ მომენტს ვუცადოთ, როცა უკვე მადლი შემოვა და ვიგრძნობთ, რომ ღმერთმა გვაპატია. Და როცა ამას დავიჭერთ, ამ პატიების მომენტს, მერე ისევ ამ სინანულში აღარ უნდა ვიყოთ რა. სალამითია. ხო, და ეს არის რაც შეეხება მაგ სინანულთან დაკავშირებით და ის ხო თქვით, რაც შეეხება ქრისტეს უჩვენთან არის, ანუ ჩვენ ჩემი გოგო მეფერება შეყვარილი. შეყვარელი ხარ, დედიკო. ხო, ეხა მე და ჩემი გოგო გელაპარაკებით. დედა ფინალიეკ. წითელი თუჩები გაქვს? ხო, ეს ფილტრია და საიმიტო. ალალის ფილტრი. აბა რა არის? ომადა. ომადა? აბა მე როარ ვიშვიებ ომადა, აბა ნახე. აი ნახე როგორ გეფერებიან ნელიკოთია. ხოჭითია დედა. გენაცვალე მარიამ ხელებში გეუბნება, აი ესე ყვარილო და ულამაზესო ნონა გეუბნება. ლამაზესო. უთხარი მადლობა თქო ნახე, აი აქ არის ნონა და აქთია. ნადლე. ხო მეგობრებო, ესეთი ადვილი გასაგები არის ყველაფერი, როცა ჩვენ ქრისტეში გავერთიანდებით. ამას მრავალი ახსნა აქვს კიდე და ყველა ადამიანს თავისი ახსნა აქვს, მაგრამ მე ასეთი ახსნა მაქვს, მე ასეთი ახსნა მოუწევდა. ხო, რატომ კიდე რა მინდოდა ამას დავამატებ რა. ყველა ადამიანს ჩვენი კეთილი ნება დაგვიტოვა ღმერთმა, აზროვნების უნარი რა, და ყველა ადამიანს ჩვენი აზრის გამოთქმის უნარი და აზრის ქონის უფლება დაგვიტოვა ქრისტემ რა. და ვიღაცა რო გამოხტება და იტყვის, რომ წმინდა მამებმაო შეკრიბესო ეს, გადაწყვიტესო, რომ ეს ოთხი სახარება უნდა იყოსო და იმ დანარჩენების, ვინც დაწერა, ესე იგი, თურმე ისინი აიმათ არ აქვთ უფლება, რომ მოვიდეს ჩვენამდე რა, იმანც ის სიტყვა და ეს არ არის ქრისტიანული, იცოდეთ რა, ნებისმიერმა მღვდელმა, ნებისმიერმა ადამიანმა, რომელიც მღვდელს მისდევს და მღვდლის ასჯერა, იცოდეთ რა, თქვენ ქრისტესე წინააღმდეგებით ამით, თუ თქვენ ფიქრობთ, რომ მაგდალინელს არ ქონდა უფლება ჩვენამდე მოეღწია ხმა, ანუ მაგდალინელის ხმა თურმე ჩვენამდე არ უნდა მოღწეულიყო? აბა ბიჭო, დაიჯერე უბრალოდ რა, დაჯექი და იფიქრე, თუნდაც მაგდალინელის, თუნდაც იოანესი, თუნდაც ის რა ქვია, აკა რა ერქვა კაცო, ის ხელები დამიბანიაო რა თქვა, როგორ დამავიწყდა ესე, ამ ვარდება ხოლმე ეს სახელე. კეისარი კი არა და კეისარს რა ერქვა, დამავიწყდა. სულ ერთია, რაც ერქვა, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ჩვენ გვიტოვებს სიტყვას, იესოს სიტყვას, სულ ერთია, როგორ გაიგებს ხო ის, ის უნდა მოაღწიოს, მოგვცე ჩვენ, მოგვცე იმის უფლება და საშუალება, რომ ჩვენ წავიკითხოთ მისი, ხო, პილატე, მადლობა თია,
Pilates sahareba tsarsebobs, itsit tkuen da pilatero ega ვერ გავიგე რა ხან პილატე ცოდვილია, იმიტომ არ მოусმინოთ რა, პეტრი არ არის ცოდვილი? Რა პეტრემ არ მიიღო მონაწილეობა ჯვარცმაში? Აბა რისთვის უარყო ქრისტე? Და პეტრემ თუ მერე ეკლესია დაარსა, პილატემაც დაგვიწერა სიტყვა. Თუნდაც მაგდალინენმა, მაგდალინე პირდაპირ ჯვარცმაზე წავიდა და ქრისტესთან იყო ბოლომდე. Და მთელი იტალია მოაქცია მერე. Petres იმხელა ღვაწლი არ აქვს როგორც ქალს, რომელიც წავიდა იტალიაში და მთელი იტალია მოაქცია. Იმ რა ქვია, ასკეტად ცხოვრობდა გამოქვაბულში და საერთოდ ტანზე ძაძებიეცვა. Მერე რა რომ თავი არ მოაჭრეს პეტრე და პავლესავით. Იმ ის ხო ღვაწლში იყო და არა თურმე იმის სიტყვა ჩვენამდე არ მომვიდეს, ხო? Რა მაიმუნი ხალხი ხართ ეგეთები, ვინც ფიქრობთ ეგრე? Ara, ძალიან ხო ტუტუცები ხართ, იმიტომ რომ ძალიან თავი გგონიათ პეტრე და პავლეს ეკლესია წმინდა იყო და მაგდალინელი რო ღვაწლში იყო, ის გინათ რომ დახუჭოთ თვალი იმაზე და ყურით. Აბა თქვენ იცით მაშინ, აბა ნახოთ მაგას როგორ გაპატიეთ ქრისტე. Ხო. Მოკლედ, მეგობრებო, ვიფიქროთ, გამოფხიზლდეთ. Aravita შემთხვევაში მე მამაკაცების წინააღმდეგი არა ვარ, უბრალოდ მე ვარ ისეთი მამაკაცების წინააღმდეგ, ვინც ქალებს აჩუმებენ და ეხლა უკაცრავად რა, კარგით რა, დამთავრდა ის სიბნელე და ის ბნელეთი, რომ ქალებს აჩუმებდნენ და ქოლავდნენ და წვავდნენ. Კარგით რა, ქრისტეს სახელით რომ წვავდნენ ვინებს, ვითომ ჯადოქრებს, ვითომ ჯადოქრებს. Ვისე ცნობიერება ქონდა ყველა დაწვით. Ქვე ანტიქრისტიანებო და ისე მაგათ უძრებით ტრაქში და ევროპაში გინდათ რომ გაერთიანდეთ და იმას აქნათ, ხო? ბოდიში არც ერთ კათოლიკურ ეკლესიას არ მოუხდია რამდენი ადამიანი დაწვა ქრისტეს სახელით. Არც თქვენ არ მოგიხდიათ ბოდიში იმდენი შეუერთდით ჯვაროსნულ ომებს. მოვიხადეთ ჩვენ მართლმადიდებულმა ეკლესიამ ბოდიში სადმე ოდესმე? მოიხადეთ ბოდიში? Არა, ხო? ესე იგი ცოდვაში ხართ ისევ. გამოასწორე შენი ცოდვები და მე რო სხვაზე ილაპარაკე. Კარგი. Ეხლა მე მგონი მოურჩით დღეს. Კარგად. მიყვარხართ? გიყვარს დედიკო, ჩემი საყვარელი მეგობრები? კი, მეც მიყვარს. Გაკეთებით.